ძალიან ხშირად ვიღებთ კომპლიმენტებს განსაკუთრებით ქალბატონებისგან, ვინც მუსლიმანი გასაცხელი გადაადგილდება. Მიუხედავად იმისა, რომ კახაკალაძე მერობის ძირითადი დრო ვაკის რეაბილიტაციას და ვაკელების გულის მოგებას დაუთმო, მხოლოდ ვაკელი ქალების კომპლიმენტები შერჩა, რომლებიც კალაძის თქმითვე მაღალქუსლიანი ფეხსაცმელებით აქ კომფორტულად გადაადგილდებიან. Ფეხსაცმელებში კარგად ერკვევა კალა, მაგრამ ძვირად ღირებულ ევროპიანებში სიარულმა მაინც ვერ უშველა. Მით უმეტეს, რომ მისი ფეიკის ყიდვა ვაკეში ყველგან შეიძლება. Zeimat darcha pirveliwe turshi ver mogebuli archevnebi otsnebis liderebma tvitonats izeimes da ver mogebul kaladzesats azeimes sakutar exit polebis shedegebze daqrdnobit romelit savaraudot tvitonve itsodnen rom namdil shedeks ver asakhavda da mogeba ver mogebis ambavi tsnomilebis zvarze iqo argnotnebas gauban Ოცნებამ დაშინების მოსყიდვისა და გაყალბების უპრეცედენტო მასშტაბების ფონზე თბილისში პროპორციული ნაწილის მოგება გაიფორმა, მაგრამ სინამდვილეში დედაქალაქმა ქართული ოცნება და კალაძე არ აირჩია. კალაძემ თბილისელების გული ვერ მოიგო. Ვნახოთ რეალურად თბილისის მთლიანი ამომრჩევლის რა ნაწილის მხარდაჭერა აქვს კახაკალაძეს მათივე არითმეტიკით. Ახაკალაძემ თბილისში 216.323 ხმა აიღო. Დანარჩენმა კანდიდატებმა ოპოზიციური პარტიებიდან 274.000-ზე მეტი. Ანუ ჯამში ოპოზიციამ კალაძეზე 48.000 ხმით მეტი აიღო. კალაძისა და ნიკა მელიას შედეგებს შორის კი განსხვავება თითქმის 53.000 ხმა. კახაკალაძემ 2017 წელთან შედარებით მეტი მოსყიდვის დაშინებისა და გაყალბებების ფონზე 12.000 ხმით მეტი მიიღო. Თბილისში სულ 1.2900 ამომრჩეველია რეგისტრირებული. Არჩევნებზე 49% მივიდა. კახაკალაძემ თბილისში რეგისტრირებული მთლიანი ამომრჩევლის მხოლოდ 21.6%-იანი მხარდაჭერა მიიღო, რაც პროცენტულად თითქმის იგივეა, რაც 2017 წელს. Კიდევ უფრო ნაკლები მხარდაჭერა აქვს თბილისში ოცნებას პროპორციულ ნაწილში. Დედაქალაქი რეალურად ვერც ოცნება მოიგო. Თბილისის მთლიანი ამომრჩევლის მხოლოდ 19%-იანი მხარდაჭერა არც თუ ისე საამაყო შედეგია. Თბილისში პროპორციულ ნაწილში ქართულმა ოცნებამ 193.520 ხმა აიღო, დანარჩენმა ოპოზიციამ კი 245.000-ზე მეტი. ჯამში ოპოზიციამ ქართულ ოცნებაზე 51.624 ხმით მეტი მიიღო. ქართულ ოცნებას ჯამში თბილისში რეგისტრირებული ამომრჩევლის 19%-ზე ოდნავ მეტმა დაუჭირა მხარი. 2020 წელს რეგისტრირებული ამომრჩევლის 22%-ის მხარდაჭერა ჰქონდა. Ისევ ვაკეს და ფეხსაცმელებს დავუბრუნდებ. Მოქმედი მერი 50% თბილისის ვერცერთ უბანში მიუახლოვდა. კლდანის შემდეგ მან ყველაზე დაბალი შედეგი ვაკესა და საბურთალოზე აიღო. კალამ ცენტრალური თბილისის გული ვერ მოიგო. Რაც შეეხება პროპორციულ ნაწილს თბილისში, ქართულ ოცნებას სხვა ქალაქებთან შედარებით აქ ყველა უბანში დაბალი შედეგი აქვს, თუმცა ყველაზე დაბალი მონაცემი ვაკეში და საბურთალოზე. სხვა ქალაქებთან შედარებით თბილისში აქტივობაც დაბალი იყო. Რაც გვიჩვენებს უბნებს შორის მონაცემების განსხვავება, ქართულმა ოცნებამ ხმების მოპარვა ყველაზე ნაკლებად თბილისის ცენტრალურ უბნებში შეძლო, სადაც მეტი დამკვირვებელი და მეტი კონტროლი იყო. ისევე როგორც დიდ და თვითმართველ ქალაქებში ვერ მოიპარეს მოგებისათვის საკმარისი ხმები და პირველივე ტურში მოგება ვერ გაიფორმეს. Არის კიდევ სხვა მიზეზებიც, რაც არჩევნებში მოსყიდვისა და დაშინების ფაქტებს კიდევ უფრო სარწმუნოს ხდის. ცენტრალურ უბნებში რა თქმა უნდა ზეწოლის ბერკეტი არის ნაკლები. Убралот вткват моцклади социалურად моцклади მოსახლეობის თვალსაზრისით უფრო უჭირთ ხოლმე დაშინება მათ შორის ადამიანების თული არის რომ რაღაცა რადიკალურად განსხვავებული სურათი დახატოს სხვადასხვა უბნების მიხედვით თლიანობაში თბილისმა ჩემი აზრით უარი უთხრა ოცნებას და მათ შორის კალაძემაც სერიოზული პრობლემები შეექმნა სერიოზული თბილისში და ის თავდაჯერებულობა ნამდვილად ძალიან გადამეტებული იყო. უფრო მეტი დამკვირვებლები გვყავს ადგილებს, სადაც რაღაც უფრო ყურადღების ცენტრშია და უშუალოდ ვაკის და საბურთალოს უბნები, ვიდრე მაგალითად სოფელი დიღომის უბნები და შესაბამისად აქ ვერ ბედავენ. თუმცა აქაც იყო რა თქმა უნდა გაყალბების ფაქტები, მაგრამ არა ისეთი ალბათ ბრუტალური, როგორც გარე უბნებში, როგორც თუნდაც საქართველოს რეგიონებში. და ბრიდი
Cartul Mauts ne va marcea în bisgasa albebla dahme bismusa parad birvel turși tavi ardazoga. Tumca zala uple bisdak arguiski de vupro gazrdili saptristi nașem dgari martveli partizgan, meore turepși uare sunda velodet. Oțneba marți reclame pși da zoga tavi. Planguis detectoris culevis mihedvit, cartul iotnebist bilisis majoritarobis candidate bma socialurg selși gantav sebul reclame bze, texume germeti tanha da harges, vidre opozițiam eirtat. Jamshiki cartul iotnebis sarcevno sareclamo harge 5 milion samasiata silaria. Mzgavsi finansuri da administrațiuli resursis miuhedava doțnebam sasurveli ședegiz dațera mainț ver muaherha. Ahlaki gvela tuit martul kalak și da schva dit kalak epșim tavari brzola țina. Kamarjobis haziki opozițiis eirtiam brzola ze gadis. Brzolism tavari moedani tbilisia. Ერთი რაც ამარჩევნებმა დაგვანა ხა არის ის რომ შეიძლება ხელისუფლების ცვლილება სხვა ფორმით მოხდეს ამ ქვეყანაში არა ერთ ფაშად არამედ ჯერ დიდი ნაწილის წამოღებით და შემდეგ მეორე დიდი ნაწილის წამოღებით და ის რომ ოპოზიციას ახლა აქვს შანსი რომ ყველა დიდ ქალაქში მიიღოს გამარჯვება არის ამის დადასტურება რომ ჩვენ უნდა ვიმუშაოთ ნაწილ-ნაწილ ივანიშვილისთვის სახელმწიფოს გამოგლეჯვაზე და ამ თვალსაზრისით მეორე ტური არის გარდამტეხი მნიშვნელობის და აი მეორე ტურს აქვს რეალურად referendumul mnișnuelobă. Anu, la care la pare că răubralot Nic Amelia i-s halkhec kiro, însă ce le-va armoțondes Nic Amelia, hodă peuria, hodă, să-ți șoilbă me armoțonde, Nic armoțondes. Unda gvesmotes romesari saerto alternativa cartului Oțnebis. Am o să-ți spar sucers trianat opoziția. Cardamisa Nica Aris Gutspelat, is candidati Romelic, nu să-ți gera de acrt smena coaliției Martuelo, bista i-a sari Moma Vali, am cuernis, e sari ari pasade, misim Hridan. Da, Rațtavaria, e sari Cvlilebis auțile bloba, i se uda, i se anu, isro, cuen tu Trei să marchăm în sarva, că e trei să acert, vii cu taimul bedure bașirat, pe ritual să zresit, var. Tu mic Amelia Shedzlips, rom ca imar jos ca ha galaze, romelis cartul Oțnebis gamo cu etilis ahia, ce nu da ce auto altro, amarchăm și cartul Oțneba, da marțhta, da isr hveba, rasa ce ne-am partia și hedau, ca agzel de bac, ideu prost rapa, da zalian, male da suldema, am cucana și ert, pe romul lui ert, partiul da, autocratiul martoloba. Ikneba tu ara opozițiis amertian brzolashi gaharia da tu ara raelis mis politikur momavals. Qopili premieri ambobs rom meore turshi mkhars aravis dauchers. Rotsa amas ambobs albat isits gaazrebuli aks rom opozițiis damartskhebisa da kveqanashi arsebuli status quo shenarchunebis shemtkhovashi qvelaze didi saptqe. Soret mis partias emukreba. Otsneba gahariastan politikur shetankhmebaze savaraudo da artsaba. Tumtsa khels araperi sheushlis rom misi partiidan sakrebuloshi shesuli deputatebis gadabirebas tsados. Rats Gaharia stuis politicuri funcții dacă arguis tolpa si ikneba. Eski copil Matana Gundelma Mukara Narevi tonit, copil premier suge dau anunsa. Gaharia spartia stan, Mogalatis partia stan, Ratkuna Gamuruc Kulia, Tanam Soloba, Congretul Sagrebulus, Europa nu-i mișau. Tu Oțnebis es Mukara Nati Lobriv Mainz Șesrul de Bakartul politicur Velze Gaharia Sadgili Savaraudot Agardarceba. Soredami Tomahlamis tuis ertaderti Gamo Savali, imis Gazreba Arom, opoziția misi situațiuri Mokav Shiriada. Misi politicuri sicoțhlis gasahangrdzlivebelat tsulilebebi auțilebelia, risi miqzevat kholod meore turshi opoziciis gamarjobit aris shesadzlebeli, sadats tavisi tsili gahariasats aks sabrzoli. Kem tavazob Oțnebasa natsionalurchi, modraobas ghia formatchi, ghia samkhrit molaparakebs. Archevnebis meore turshi zalian didi mnishnoloba ekneba iseti tundats mtsirekhmiani partiebis aktiurobas romlebsats akhalgazrda amomrchevlis gaaktiureba sheuzliat. Meliasa da Kaladzis khmeb shoris არსებული განსხვავების აღმოფხვრას პოლიტიკურ ველზე ახალი ფაქტორის გაჩენა სჭირდება. Მაგალითად, პოლიტიკით თავმობეზრებული ქვეყნიდან წასვლაზე დაფიქრებული ახალგაზრდების გააქტიურება და არჩევნებზე მისვლის სურვილის გაღვიძება. სხვათაშორის კალაძემ და ოცნებამ ამ სეგმენტის ხმებიც ვერ მიითვალეს. ახალგაზრდების გააქტიურების ყველაზე დიდი პოტენციალი ალბათ მაინც ზურა ჯაფარიძის გირჩს და ელენე ხოშტარიას დროას აქვთ. თბილისის უბნების მაჟორიტარობისათვის ბრძოლაში ერთადერთ მეორე ტურს სწორედ გირჩის წარმომადგენელმა ახალგაზრდა კანდიდატმა მიაღწია გაერთიანებული ოპოზიციის სახელით, რომელიც ამბობს, რომ მისი კამპანიის ერთ-ერთი მთავარი მიმართულება სოციალურ ქსელში აქტიურობა იყო, რომლითაც სწორედ ახალგაზრდა ამომრჩეველზე გავიდა. პარტიისაგან განსხვავებული საკმაოდ კარგი შედეგი აჩვენა ლელოს ახალგაზრდა კანდიდატმა საბა ბუაძემაც,
რომელიც ერთიანი კანდიდატიც კი არისო. Პოლიტიკოსებმა თუ ვერ გამოვნახეთ საერთო ენა ახალგაზრდებთან, თუ არ მოусმიეთ იმ პრეტენზიებს, რაც მათ სამართლიანად აქვს, თუ არ მივიღეთ, თუ არ გავითავისეთ, შენი ფასი არის ჩალის ფასი. ჩემთვის არის ერთ-ერთი პრიორიტეტი, რომ საერთო ენა გამოვნახოთ მათთან. Ეს არ არის ის სეგმენტი, რომელსაც ჩვენ გამოხვალ დიდაქტიკურად ეთყვი, რომ მოდით არჩევნებზე და მოვლენ და არც უნდა იყოს ესე. Მათ აქვს ძალიან მაღალი მოთხოვნები ამ პოლიტიკოსების მიმართ და ძალიან სამართლიანად. Მათ აქვს ბევრი პრეტენზია პოლიტიკოსების მიმართ და ისინი ხედავენ, რომ ხშირ შემთხვევაში პოლიტიკოსები მათ არ ესაუბრებიან. Da, მე ვფიქრობ, რომ ეს არის ერთ-ერთი მთავარი გაკვეთილი, რაც ჩვენ პოლიტიკოსებმა უნდა გამოვიტანოთ. Სამწუხაროდ, ეხლა ჩვენი პოლიტიკური მოცემულობა ისეთი არის, რომ ხშირად ამ სივრცეში არ ვლაპარაკობთ იმაზე, რაც აწუხებთ ახალგაზრდა ადამიანებს და ეს პირდაპირ პროპორციულად აისახება შემდეგ მათ აქტიობაშიც. Ამ არჩევნებზეც ახალგაზრდების აქტიურობა იყო შედარებით დაბალი და ეს განსაზღვრა იმ ფონმა, რომელიც შექმნილი არის. Ამ ფონის განსაზღვრა ცხადია, რომ არის ეს ხელისუფლება, იმიტომ რომ თუ რამის ეშინია ამ ხელისუფლებას, ეს არის ახალგაზრდები და ახალგაზრდების პროტესტი და ეს ყველაზე კარგად დაგვანახა 20 ივნისმა. ამიტომაც მთელი სახელისუფლებო მანქანა მომართული არის იმისკენ, რომ ახალგაზრდა და როგორც წესი საპროტესტო ამომრჩეველი დარჩეს სახლში. ქვეყანაში იმუნია, რომ ყველა ასაკობრივი ჯგუფის წარმომადგენელი ერთნაირად იმედგაცრუებულია, თუმცა მაინც მთავარი მიზანი უნდა იყოს, რომ ახალგაზრდები არჩევნებზე მასურად მოვიდნენ და თავიანთი პოზიცია დააფიქსირონ. ახლა ჩვენს პარტიას რაც შეეხება, ძირითადი ძალა, თუნდაც დამკვირვებლები, თუნდაც ის ადამიანები, რომლებიც ჩვენი პარტიის აგიტაციას ახორცელებენ, არიან ახალგაზრდები და ისინიც მათ შორის გვეხმარებიან ძალიან, რომ თავიანთ სამეგობროში, საახლობლოში ადამიანებს მოუწოდებენ არჩევნებზე მოსვლისკენ. ანუ ამ არჩევნებზეც ისე იყო, რომ ეს ხალხი არ ეუბნებოდა, რომ მოსულიყო და ვიღაც კონკრეტულისთვის დაეჭირათ მხარი. ჩვენი მიზანი იყო, რაც შეიძლება მეტი ადამიანი მოგვეყვანა არჩევნებზე და თუ 2017 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებს შევადარებთ ამ არჩევნებს, აქტივობა უფრო მეტი იყო, თუმცა ჩემი აზრით არასაკმარისი იყო აქტივობა. პროდასაბლური ოპოზიცია თანხმდება, რომ ახლა გადაწყვეტი ბრძოლა სწორედ მეორე ტურებია და ამ ბრძოლაში მათი მთავარი გოზრი ერთიანობა. იმაზეც თანხმდებიან, რომ ქვეყანაში ცვლილებების დასაწყისი სწორედ ოცნებისათვის თბილისისა და სხვა დიდი ქალაქების ხელიდან გამოგლეჯა. უპრეცედენტო მასშტაბის გაყალბების, დაშინების, მოსყიდვისა და ოქმების საკუთარ ჭკუაზე გაუქმება აღდგენის ფონზეც კი. თუ არადა ვიქნებით ასე, ბათუმის კორპუსი ვიცირ გამოთხრილ ქვეყანაში, რომელსაც ჩამონგრევამდე ერთი აგურის გამოცლა აკლია. ერთ მმართველობიდან თვითმმართველობამდე მისასვლელად კი კიდევ ბევრი წელი დაგჭირდება და მაშინ კი ნამდვილად ექნება ღარიბაშვილს შესაძლებლობა საკუთარი დაპირება შეასრულოს და ყველას მოგხედოს. შეიძლება მეც რაღაც დავაკელი ამ პროცესს. Da mainț, rada aklo da sheeshala kalas. Iknebis rom kholod im khalkhis meri iqo vints mis mimart partiuli simpatia gamoavlina. An iknebis rom gldanshi khizanishvilis reabilitatsiisas dakarguli 500 tona litonis masala isev dakargulia. Iknebis rom misi saamaqo reabilitirebuli kuchebi tsvimas veruzlebs da itboreba da misi lamis molaparake tsviradgirebuli urnebits ki gaurbianam niaqvars. Iknebis rom varketilis metros cheri isev araqs. An ikneb mis sakhaltan dakavshirebuli korruptsiuli garigebebi. Magalitad avtobusebshi gadaxdili zedmeti 60 milioni euro. Ikneb sotsialurad dautsveli adamianebisadme misi damokidebuleba pirdapir eterši, Afrikis sakhlebi, digmis jalebi da kidev vin motlis ramdeni ram.